Rusetsa da Sakartvelos shoris urtiertobebi itsvleba, ganatsxada okupirebuli Abkhazetis egret tsodebuli ushishroebis sabchos mdivanma Sergei Shambam. Magalitad ki Kvesheti qobis gvirabis mshenebloba moiqana da tkva, rom Rusetis Sakartvelostan dakavshirebis shesadzleblobas aphartoveben. Es argumentebi man gamoiqena rom kidev ertkhel moetsodebina sazogadoebistvis bichvintis qopili sakhmtsipo Agarakis Rusetis Federatsiistvis gadatsemis shesakheb shetankhmebis ratifitsirebisken. Okupatsiis sakitkhebze მომუშავე სპეციალისტები ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული უშიშროების საბჭოს მდივანი მსგავსი სახის განცხადებებით ცდილობს დააშინოს აფხაზეთის მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც ბიჭვინთვის გასხვისების წინააღმდეგია. მკვლევრები ასევე ითხოვენ, რომ ხელისუფლებამ გამოხატოს მკაფი ოპოზიცია. Როცა ოკუპირებულ აფხაზეთში მსგავსი განცხადებები კეთდება, მასთან ერთად კი ქვეშეთი კობის დამაკავშირებელი გვირაბის მშენებლობა გრძელდება. Shamba are ძალიან ძლიერი პოლიტიკოსი და ეს არის ერთ-ერთი გავლენიანი სეპარატისტი თუ შეიძლება ასე ითქვას აფხაზეთში და მისი მთავარი ამოცანა არის ახლა გააჩეროს მოსახლეობა რომელიც გამოხატავს პროტესტს აფხაზეთში იმასთან დაკავშირებით რომ ხდება ბიჭვინთას და გადაცემა და ის განცხადება რომ თითქოს და ისე დათბა ურთიერთობა საქართველოს და რუსეთს შორის რომ ჩვენ სად ვიქნებით ეს არის წინაპირობა პირველ რიგში წინაპირობა იმისა რომ პარლამენტმა იმკვირას ლეგიტიმაცია მიცევს ბიჭვინთაში მიწების გადაცემას. ამიტომ უკვე დიდი ხანი აშინებენ აფხაზეთის მოსახლეობას, ხან აშინებენ, რომ საქართველოს ომს დაუცხებს აფხაზეთს და ასე შემდეგ. მაგრამ უკვე თვითონ აფხაზეთში ძალიან გავრცელდა ანტირუსული განცხადებები, ანტირუსული გამოსვლები და რაც უფრო მეტი აკეთებს რუსეთი აფხაზეთში, იმით უფრო ძლიერდება ანტირუსული განცხადებები.